რუსეთის პრეზიდენტი 2008 წლის აგვისტოს ომის ახალ დეტალებს ყობა პუტინის განცხადებით სამხრეთ ოსეთში ომის დაწყებამდე ჯერ კიდევ რამდენიმე დღით ადრე რუსეთის ხელისუფლებამ საქართველოს თავდასხმის შემთხვევაში შესაძლო საპასუხო ზომების ანალიზი მოახდინა. შეარაღებული ძალების გამოყენების შესახებ გადაწყვეტილება ძალიან საპასუხისმგებლო იყო, იმიტომ რომ ეს საომარი მოქმედებების დაწყებაა, სადაც ისრიან და ადამიანებს ძლავენ. ვიდრე ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებ, ბევრჯერ უნდა დაფიქრდეთ, ჩვენ სამი დღე ფიქრობდით, განაცხადა პუტინმა. მისივე თქმით, საქართველოს მიერ ომისთვის მზადება და საბრძოლო მოქმედებების დაწყების შესახებ ჯერ კიდევ 2008 წლის 4 აგვისტოს გახდა ცნობილი. Решение о применении შეარაღებული ძალების გამოყენებაზე მიღებული გადაწყვეტილება ძალიან საპასუხისმგებლოა. ეს ხომ საბრძოლო მოქმედებების დაწყების ბრძანებაა. შემდეგ ისრიან და ხალხი იღუპება. ვიდრე გადაწყვეტილებას მიიღებდე, ადჯერ უნდა დაფიქრდე. ეს რთული და საპასუხისმგებლო გადაწყვეტილებაა. დიდხანს ფიქრობდით? Не знаю, вы сами можете посчитать. რამდენ ხანს თავად შეგიძლიათ დაითვალოთ? სამი დღე ფიქრობდით. რეალურად როდის დაიძრნენ იქ საბრძოლო შენაერთები? 5-ში თუ 4-ში? ზუსტად არ მახსოვს. 6-ში კი უკვე სროლა დაიწყეს артиლერიისა და ტანკების გამოყენებით. მაბატიეთ, სამ დღეს ისინი ფიქრობდნენ თუ ჩვენ? ისინი ხომ დაგვესხნენ თავს? ჩვენ ხომ ვიცით თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საბრძოლო მოქმედებებზე გადაწყვეტილების მიღება ძალიან საპასუხისმგებლოა.